الحمد لله الصلاة والسلام على رسول الله. Moge salme mit zvi paso megobrebo. Uzenaesi Allahik paravdet da misi tsqaloba ar moqlebodet. Saubrisa da metqvelebis unari ert-erti gamorcheuli khasiatia adamianshi, romelis sva arsebebiskan, sva tsotskhali arsebebiskan mas ganasqvoebs da gamoarchevs. Chven qoveldgvrat saubrobt ძალიან ბევრ სიტყვებს წარმოვთქვამთ, მსჯელობთ სხვადასხვა საკითხებზე, რაც უსათუოდ უზენაესი ალლაჰის ერთ-ერთი უდიდესი და უძვირფასესი წყალობა არის, რაც კი ჩვენზე მოუღია. მე მინდა დღეს გესაუბროთ მუჰამედ ალეისალათუ ვასალამის მიერ გადმოცემულ ერთ-ერთ ჰადისის შესახებ, რომელშიც იგი ზუსტად საუბრის ნორმებს და მუსლიმისტვის ყოველდღიურ ცხოვრებაში ფრიად საჭირო და სასარგებლო მორალის ნორმებს გვასწავლის. ეს არის ჰადისი ბუხარის, მუსლიმის და სხვა ჰადისთა კრებულებში გადმოცემული ჰადისი, რომელიც არის საჰიჰი და მის სანდოობაში ეჭვი არ გვეპარე. ჰადისს გადმოგვცემს აბუ ჰურაირა რადიალლაჰუ ანჰი, სადაც ალლაჰი შუმალი ალეიჰი სალათუ ვასალამი ამბობს, რომ ومن كان يؤمن بالله واليوم الآخر فليقل خيرا او ليصمت. ვისაც წამს ალლაჰი და დღე უკანასკნელი, ანუ უკანასკნელი დღე, როდესაც იგი წარსდგება თავისი გამჩენის წინაშე და პასუხს აგებს ამ ქვეყნად ნამოქმედარი მისი ყოველი საქმის თუ სიტყვის შესახებ. მან ან ხეირიანი კეთილი სიტყვა წარმოთქმას, ან კიდევ გაჩუმდეს. ومن كان يؤمن بالله واليوم الآخر فلا يؤذي جاره. ვისაც სწამს ალლაჰი და დღე უკანასკნელი, მან მეზობელს არანაირი სირთული არ შეუქმნას და ის არ შეაწუხოს. ومن كان يؤمن بالله واليوم الآخر فليكرم ضيفه. ვისაც წამს ალლაჰი და დღე უკანასკნელი, მან სტუმარს გაუმასპინძლეს. ზირფასო მეგობრებო, აღნიშნულ ჰადისში ყურადღება გამახვილებულია სამ საკითხზე. პირველი ეს არის ენის კონტროლი, რათა ჩვენ გაუწიოთ ჩვენს ენებს კონტროლი და მხოლოდ კეთილი სიტყვის წარმოთქმის საშუალება მივცეთ. ეს არის საუკეთესო საზომი საუბრისათვის. ვიდრე ჩვენ წარმოვთქვამდეს სიტყვას და რაიმეს თქმას დავაპირებდეთ, მარამდე კარგად უნდა ავწონ დავწუნოთ. როგორც ქართულ ანდაზაშია ნათქვამი, ასჯერ გაჭერი, ასჯერ გაზომე და ერთხელ გაჭერიო. ამიტომ ჩვენ უნდა ასჯერ უნდა გავზომოთ ჩვენს მიერ წარმოსადგმელი სიტყვა, სასაუბრო თემა, რათა ეს ღვთის წინაშე მიღებული და მოსაწონი საქმე იქნება თუ არა, ამისთვის გავცეთ საკუთარ თავს გულწრფელი პასუხი. და თუ კი ამ საკითხზე ჩვენს მიერ სასაუბრო თემასთან დაკავშირებით ჩვენ შეგვიძლია გულწრფელად დადებითი პასუხის გაცემა, მაშინ ეს ასეთი თემის საუბარი ჩვენთვის ნებადართულია. ხოლო ჩვენ თუ კი გვიჭირს გულწრფელი პასუხის გაცემა დადებითად ჩვენს მიერ სასაუბრო თემაზე, რომ ის იქნება ღვთის წინაშე მოსაწონი, ის იქნება ნამდვილად კეთილი სიტყვა და ხეირიანი სიტყვა, მაშინ ასეთ დროს გაჩუმება უმჯობესია და არ უნდა ვილაპარაკოთ, არ უნდა მივცეთ საკუთარ თავს იმის უფლება, რომ ასეთ თემებზე ვისაუბროთ და ასეთი თემების წარმოთქმის ნება მივცეთ ჩვენს ენაზე. რადგანაც სიტყვას ვიდრე ჩვენ წარმოთქვამდეთ, ვიდრე ის ჩვენს ბაგეებს გაცდებოდეს, ის ჩვენს ტყვეობაში იმყოფება. ანუ ჩვენზეა დამოკიდებული თუ გვინდა ვიტყვით, თუ გვინდა არ ვიტყვით. ოღონდ, როდესაც ჩვენ მას წარმოვთქვამთ და ჩვენს ბაგეებს გაცდება, ჩვენ მას შემდეგ ვიმყოფებით მის ტყვეობაში. თუ კეთილი სიტყვა იქნება, რა თქმა უნდა, მივიღებთ ჯილდოს ამისთვის. მაგრამ თუ ეს იქნება ავი სიტყვა, ჩვენ ვიქნებით მის ტყვეობაში, რადგანაც ჩვენ მისი უკან დაბრუნება აღარ შეგვიძლია და პასუხის
გებლობა გვეკისრება ამ სიტყვის წინაშე. ეს პასუხისგებლობა შეიძლება იყოს ღვთისწინაშეც, შეიძლება იყოს ჩვენი მეგობრის, მეზობლის და სხვა პიროვნებების წინაშე წარმოქმნილი პასუხისგებლობა ჩვენს მიერ დაუფიქრებელი წარმოთქმული სიტყვის გამო. ასევე შუამავალი სალათუ ესელამი გვეუბნება, რომ ვისაც წამდეს ალლაჰი და დღე უკანასკნელი, მან არავითარ შემთხვევაში არ შეაწუხოს და უხეშად არ მოექცეს თავის მეზობელს. მეზობელი ამ ჰადისში ზოგადად არის ნახსენები და მას არანაირი ხასიათი, არანაირი ზეცართავი სახელი არ ახლავს, რაც იმაზე მეტყველებს, რომ ყველა და ყველანაირი მეზობელი არის ნაგულისხმები აღნიშნულ ჰადისში, მიუხედავად იმისა, ეს მუსლიმია თუ არამუსლიმი. ამიტომ მეზობლის მიმართაც კეთილი მოპყრობა და კარგი ურთიერთობა მართებს. ასევე შუამავალ ალეიჰი სალათუ ვასალამი გვირჩევს, რომ თუ ჩვენ გვწამს ალლაჰი და დღე უკანასკნელი, სტუმარს პატივივცეთ, გაუმასპინძლდეთ და გულნატკენი არ გაუშვათ არცერთი პიროვნება, ვინც ჩვენთან მობრძანდება ან ჩვენს ეზოში დაიძახებს და რამით ჩვენ შეგვეძლება მათზე პატივისცემა, ხელის გამართვა და ისე გასტუმრება. უზენაესი ალლაჰი გფარავდეთ და მისი წყალობა არ მოკლებოდეთ. ასალამუ ალეიკუმ ვარაჰმათულლაჰი ვაბარაკათუ.